ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის პარტიული სიის პირველი ნომერი კი გიორგი თარგამაძეა. პარტიული სიის პირველი ათეული, ასე გამოიყურება: გიორგი თარგამაძე, ლევან, ვეფხვაძე, გიორგი, ახვლედიანი, მაგდა, ანიკაშვილი, პაატა, დავითაია, თამაზ, გაიაშვილი, გიორგი, რუხაძე, ზაზა, ვეკუა, კახაბერ, კორძაია, ნინო, გურიელი და ზურა. აღსანიშნავია, რომ პარტიულ სიაში არ არიან ქრისტიან-დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გლდანის რაიონში ინგა გრიგოლია გზანის, ის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა გაბუნია და ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ჯაბა სამუშია. როგორც თარგამაძემ განაცხადა, მაჟორიტარებმა თავად გადაწყვიტეს სიაში ყოფნაზე უარი ეთქვა და ისინი აპირებენ, რომ საპარლამენტო მანდატისთვის პირდაპირ იბრძოლონ. ეს იყო ძალიან რთული გადაწყვეტილება ჩვენთვის, მაგრამ პარტიაში შევთანხმდით, რომ ეს არის ერთის მხრივ მართლა ძალიან გაბედული, თავდადებული ნაბიჯი პირველ რიგში იმ ამომრჩევლების წინაშე, რომელთაც აქვთ იმედი იმისა, რომ ოპოზიციის მიერ წარდგენილი კანდიდატი მოიპოვებს გამარჯვებას და მიიღებს მანდატს თბილისელთა მოსახლეობიდან. მიმაჩნია, რომ იმისათვის, რომ შენი ბრძოლა ბოლომდე მიიყვანო და ყველამ დაიჯეროს, რომ მე ვიბრძვი ნამდვილად მართლა ხელისუფლების დასამარცხებლად, საქართველოს მასშტაბით ყველაზე დიდ და ყველაზე რთულ საარჩევნო ოლქში მივიღე ასეთი გადაწყვეტილება, რომ მომავალ პარლამენტში შევალ ან როგორც გლდანელების წარმომადგენელი, ან საერთო დავრჩები პარლამენტს მიღ